დინარე მეჯინის წყალში ბაყაყები პოლიეთილენის პარკების პლასტმასის ბოთლებისა და სხვა საყოფაცხოვრებო ნარჩენების გარემოცვაში ბინადრობენ. მოსახლეობა მდინარეს ნაგავსაყრელად იყენებს. ადგილობრივები ირწმუნებიან, რომ მდინარეს სათავესთან მცხოვრებლები აბინძურებენ, თუმცა სანაპიროსთან არსებული ნარჩენები მოწმობს, რომ სოფელ მეჯინის წყალის მოსახლეობაც ნაგვის თავიდან მოსაშორებლად მდინარეს იყენებს. მოსახლეობა სოფლის მცხოვრებთა ერთი ნაწილის მიმართ სანქციების გამკაცრებას, ასევე სანაგვე ურნების დროულად გატანას აუცილებლად მიიჩნევს. მსგავსი ვითარებაა მდინარე ორთაბათუმში, რომლის სანაპიროზე გამოყენებული პამპერსების გროვა გვხვდება. სპეციალისტები აღნიშნულ ფაქტს გარემოს დაცვის მიმართ მოსახლეობის ნაკლები პასუხის მგებლობით ხსნიან. იზოლდა მაჭუტაძე მიიჩნევს, რომ ეკოლოგიური განათლება სასკოლო ასაკიდანვე უნდა დაიწყოს. წინააღმდეგ შემთხვევაში მისი აზრით აჭარა ტურისტულ რეგიონად ვერ. ყველამ უნდა გააცნობიერეს, რომ ეს მდინარეები არის ჩვენი სიმდიდრე, ანუ პრიორიტეტი ქვეყნისა, რომ არის ტურიზმი. Так, არავინ ძალიან ცუდი შთაბეჭდილება იქნება უცხოელისთვის დაჭიჭყიანებული გარემო, რომელიც ჩვენს ძალიან დაბალ ცნობიერებაზე მიუთითებს. ამ ეტაპზე სკოლებში გარემოსა და ეკოლოგიის შემსწავლელი საგანი მხოლოდ მეხუთე კლასიდან გეოგრაფიის პარალელურად ისწავლება. დამამთავრებელ კლასში კი საგანი არჩევითია. სკოლები განსაკუთრებულად ცდილობენ ამ ხრივ მოსწავლეების ცნობიერების ამაღლებას და შედეგი გამოჩნდება თანდათან. გარემოს დაცვის კონტროლს რეგიონში ახალშექმნილი მონიტორინგის ჯგუფი 15 მაისიდან უნდა შედგომოდა, თუმცა შინაგან საქმეთა და ენერგეტიკის სამინისტროებს შორის ფუნქციების გამიჯვნის, ასევე კადრების დაკომპლექტების პროცესი ამ დრომდე არ დასრულებულა. რა სახის სანქციები იქნება გამოყენებული მდინარეების საყოფაცხოვრებო ნარჩენებისგან დასაცავად, ამის შესახებ ინფორმაციის მოწოდებას მონიტორინგის ჯგუფის ხელმძღვანელი უახლოეს დღეებში დაგვიპირდა.